Poți centralul, să am tăpă bomunci așal gătnis. Samșobi aru săxci pirveli așal șobi le bidei pânnen. Clinicis mthavari e kimis informații de mșobi aru mam cartule bevizgarese chai ara. Așal șobi le bidei nsi tăpuriya da William Bobochia de deptan ertad palatashi im copie bienda taus cargat cruznoben. Poți centralul să au tu mcopă bomunt. Ma puțin aru bidei o erti cuiria. Pirveli mșobi are anuțoni clinicis pirveli mertsle bii. Daibadnen 16 noiembrie, ერთი გოგო მეორე ბიჭი, ორივე ახალშობილი დედებთან ერთად თავს გრძნობენ დამაკმაყოფილებლად. Pacientები კლინიკის პერსონალისადმი მადლიერებას გამოხატავენ და აღნიშნავენ, რომ სამშობიარო სახლში იდეალური პირობებია. მეოთხე შვილია ჩემი. Ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან დიდი მადლობელი ვარ ყველაზე აბსოლუტურად განსაკუთრებით ნოე ექიმის, ყველა თითოეული ექთნის ექიმის დამხმარესი აბსოლუტურად, უღრმესი მადლობა სათითაოდ ყველას. Პირობები არაჩვეულებრივი აბსოლუტურად, არაჩვეულებრივი, ყველა ორივე ძალიან კმაყოფილები ვართ. ისეთი გრძნობა სიტყვებით ვერ გადმოსცემ, ამ გრძნობას ვერასდროს. Კი, რა თქმა უნდა, იდეალურია ყველაფერი. Пиратат екимиц არის ძალიან გასაკუთრებული კაცი, იდეალური კაცია მართლა. Შეგახსენებთ, რომ გასული წლის აგვისტოს თვეში ჯანდაცვის სამინისტროს გადაწყვეტილებით ფოთის სამშობიარო სამიანო განყოფილება საქმიანობის უფლება შეუჩერდა. Მიზეზად შესაბამის სტანდარტებთან შეუსაბამობა დასახელდა. Რის შემდეგაც ქუთაისის კლინიკა ბომონთან მიღწეული იქნა შეთანხმება და ფოთის სამშობიარო სახლს სრული რეაბილიტაცია ჩაუტარდა.